ცხოვრება სოციალური დახმარებების გარეშე ქედაში ათეულობით ოჯახი შემწეობებს ვერ იღებს. არსებობს რამდენიმე მიზეზი. უმწეოთა ნაწილ სოციალურმა აგენტებმა ქულები გაუზარდეს. ნაწილთან კი აგენტები სახლის აღსაწერად მაშინ მიდიან, როდესაც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფები შინ არ არიან. ჩვენი რეპორტაჟი ქედადან. Ქედის რაიონში ათეულობით ოჯახი რამდენიმე თვეა სოციალურ დახმარებას ვერ იღებს. სოფელ ორცვაში რვასულიანი ოჯახი სოციალურ აგენტს ადანაშაულებს. ოჯახი, რომელსაც სარეიტინგო ქულა 14000-დან 75000-მდე გაეზარდა, 10 თვეა შემწეობის აღდგენას უშედეგოდ ითხოვს. მოვიდნენ, შეამოწმეს სახლი. დიდი შენობა გაქო, ბეღელი დიდი გაქო. და ის არაფერი არ უკითხე ესე. ამოწერა აგინი და წავიდა. მეტი არაფერი შეკითხვა არ მეუცია ჩემს. 80 წლის მერი შოთაძის თქმით, ცხრასულიან ოჯახს იმის გამო შეუწყვიტეს დახმარება, რომ ის ჯერ ერთი შვილის, შემდეგ კი მეორე შვილისა და ნათესავის დაღუპვის გამო სახლში არ იმყოფებოდა. აგენტი სახლში სწორედ ასეთ დროს მოდიოდა. სახლში არ ხართო, ყოველ დღეო, ყოველ ღამეო და იგიაო რა ქვია, რატომ დახურული გაკარებიო, შენ შვილი მომიკდა, ქავინჩკინე მას ეკითხე, 50 წლის გოგო, აგე 4 წლის წინ 40 არალი ბიჭი მოკდა ჩემი დაკრძალვაზე. სოფელ პირველ მაისში მალხა სამნიძის სახლი ავარიულია. ამის მიუხედავად, მის ოჯახს სარეიტინგო ქულები 14000-დან 72000-მდე გაუზარდეს. სამნიძის თქმით, სოციალურმა აგენტმა ოჯახი გააფრთხილა, რომ ამის თაობაზე ჟურნალისტებთან არ ესაუბრათ. სწორედ ამიტომ ოჯახის წევრებმა კამერისთვის საუბარი არ ისურვეს. მოგმართა მოქალაქე მალხა სამნიძემ, იგი თვლიდა, რომ მისი ოჯახის სარეიტინგო ქულა არ შეესაბამება რეალობას. პროექტი ჩემი უბნის ადვოკატის ფარგლებში დაიწყეთ ადვოკატირება. ამ წერილს დავურთეთ პირველ მაისის თემის რწმუნებულის წერილით, სადაც იგი აღნიშნავს, რომ ჩვენი შეხედულებით აღნიშნული სარეიტინგო ქულა არ შეესაბამება ოჯახის რეალურ მდგომარეობას და ოჯახი ეკონომიკური თვალსაზრისით არის ღარიბი. საკითხის არცოდნის გამო სოციალური სააგენტო საჭერის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ირაკლი მახარაძემ კომენტარზე უარი განაცხადა. მოგვიანებით კი მეცხრე არხს თავად დაუკავშირდა და თქვა, რომ ოჯახების სარეიტინგო ქულებში გადამოწმების შემდეგ უსამართლო ვერაფერი აღმოაჩინა.